გამარჯობათ, მოგესალმებით ყველას. დღეს მე ვთამაშობ აგარიოს ირაკლისთან ერთად, ირაკლი რომელიც ბალეშიკობს. აირო. მოგესალმებით ყველას. მთავარი ახლა არ გაჭედეს რა ისეთ პონტში ძმაო. ჩაკლაპავს. დღეს ჩვენი მისია არის ძმაო, რომ ტოპათში უნდა შევიდეთ რა. გაიგე? ტოპათში ვერ შეხვა. შენ ტოპათშია ხوار გიორგი? როგორ იმისთან ნახე რა ხელები დადიან. გვერდზე. ხა თუ ლოლურად ვითამაშე, მეორეთა ვთამაშობ თუ რაღაცა. გვერდზე არც გაიხედო, ეგრე არის. აჰა. რამ ხელები დადიან ბიჭო, ვაფშე როგორ იმაშურებიან ეგრე. ოპა! ახე ბიჭო რა გამჩა. აუ რა შეიცირე ჩემ. აგარე გიჟი ვარ ძმაო, აღიარე. აბა ინდა მაგ მწვანე იმაში დაიმალე. სად მან გასკდები. ოი. დაგერხა აჭკებიანი მოგდებს დაგერხა. ვიცი ეს რასაც ჩალიჩოს, მაგრამ არ გამოგივა. წნ. დოგ ძაღლი. რაო პატარა. ხე დავბიჭო. უკვე ჩემი შეჭმა უნდათ, რამდენი ქულა მაქვს? 154 ქულა მაქვს და მაგარა დღეში არიან ჩემ. მეც რო ვიყო, მეც ეგრე ვიქნებოდი ძმაო. რა 154 ქულა რა არის, არც არაფერი, იკა. შეჭამ მე, აი ნე შეჭამ. ვერ მოდე აქ. მოდე აქ, ბიჭო. აა როგორი იყო ირაკლი? აი ეგ რო კობა გააკეთეს. გაგაოცე ძმაო? ჰაირა. ხო გაგაოცე თქვი? გაოცებით არა, მაგრამ. აუ როგორ იცი ხო მე თქვი, გიო, გამაოცე. აა როცა არ გამაოცე რა მოგატყუო? იმას შეჭამა უკვე. ეხლა აი გამაოცებს ნახე. ეხლა უკვე დაგადოს ეგრევე. ბაშკაში. შეერთდი ბიჭო. ოი. ოი. რუსია, ბიჭო. რუსეთი შეჭამე მაგის, რუსეთი კი. მოდი აქ. აი ეგრე. აი იგე ბიჭო. მაგის რუსეთი და მაგის ამერიკა არა. ე რა ხდება სასტავ? აუ რა ჭუკი იყო ჩემ. სახევაც არა. თავის ფონდში მიდიოდა კლიენტი. რა გინდა ირაკლი? ჯერჯერობით კარგად მივდივარ ძმაო. შეგიჭამს მეორეს ეგში, გაერთიანდი. თვითონ უნდა აუ ჩემი ზოგი რა ლოლია რა ეს აკეთებ. შენ გაგეღადავა კიდევ. მე რა გამეღადავა შემწამ და დარჩა ეგრე. ოი ირაკლი, რა მხელა ვარ უკვე ბიჭო? ღადაო? ახი რუსი. ო, აქ კაი კაი ის არის, კაი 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 ამბებია, მოდი აქ ბიჭო. აა, მოდი აქ, აა. ადაბა ბიჭო. აი. ნე შეჭამე ერთი. 499 ქულა მაქვს უკვე, რა გინდა? აუ ცოტა ჭედავს ხა შენ რო ვიდეოს ტვირთავი რა. არა, უშაო რა, მერე. ხო, არა, თო წაღარ მაგრად ჭედავდა ბიჭო. ახლა იმდენად აღარ. რა გინდა, კარგად მივდივართ რა, მე კმაყოფილი ვარ ირაკლი. მე მგონი რომ ტოპათში შევარ ძმაო. რუსია ვიღაცა ტოპათში რა. გაერთიანდი, გაერთიანდი, თორე ეგრე მოკლავს ვიღაცა. არა, აი ახლა ვერთიანდები. შედი, მიდი, მიდი, გაერთიანდი, კთხო. ეგრე. ბიჭო, აქ კუთხეში ძალიან ცუდი პონტები იჩითება. ხო და წადი ჩემი რა. არ მინდა შენი საჭმელი, მოდი აქ უნდა გადაგსანსლო ბიჭო. დაგერხა, დაგერხა იმისგან. მისგან? წისლისგან? ბიჭო! დადი ნახე! გადი! დაგერხა, შუშ იმას უყურე ბიჭო, რა შეჭამა ჩემი. აუ, შემჭამა, უეჭველი შემჭამა, ამის! წერენ, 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 წერენ. რა მხელა იყავი და რა იქენი ე? ჰა. შეიძლება ითქვას, რომ გადამყლაპეს? დაგდებს, ყველაში დაგდებს უბრალოდ. აა მეთქი ბიჭო, ზედმეტები, ე! აუ ეხლა რა ლოლი ამას ეხლა ნახე იმენა რა გააკეთა იმანდო? აუ ეს კლასიკას შეჭამდა კაცი ხო იცი? აუ რა საკეთებ, შენ ძმაობას ვიცავა. ნახე თო. აუ ჩემი. რა გადამეკიდნენ ე? აუ მაგრა დაგიმუღამეს თო. ცენ ცენ. გიო. აუ ნეტა დიდი ხლა იმას შევჭამდი. აბა რას? აგე იქ მაღლა რო აყვითლე. და მანდ რატო არის ეგ? მე რა ვიცი. გასულია ეტყვა რაღაც ეგეთი პუნქტი. დაინახა. რას აკეთებ? ჭედავს ბიჭო. აი იმას ხო. არაფერი. წერა წერა. პირველ ადგილას ვინც არის იმას რა მხელა აქვს შენ წარმოიდგინე თო. აბა. საიდან როგორ რა? ხედავ? რუსია მოგდევს. ასახი აცი. ეგ არა, სხვა არის ეგ, აი. ჩემი რა ფერი ხარ? რა ამ ხელა ვიყავი რა. აი ცა ძმაო რა დროს ფერია იქ ერთოპაცში შენ. ეგ ორიჯინი სად არის? აუ ამ ხელა როჟა ვიყავი, გახსოვსი რა. რა ძმაო. კი. ტროლ, დავაი აქედან ეხლა ტროლ. აი მე რატომ მომდევ როცა ტროლი ჩემზე დიდია ბიჭო? აა ჩემი რა როჟა. დაგიმუღამეს ძმაო და ეხლა რა. რა დამიმუღამე? რატო ჭედავ შენი? მიდი მიდი მიდი. რა მას ვერ შეჭე. ეხლა ვეღარ შეჭე. მოდი აქ უსახელო. შენი. უბრალოდ წითელო წერტილო მოდი აქ. აი რა. ოი. რუსია და გეხოსტა რუსია, გეო. პუტინი გეთამაშება. პუტინი აუ რა პუტინი ზის და მიდი უბერავს იმენა აგარიოს შე. და გვერდზე კიდე ისე რა ქვია გიო დეპუტატები უზიან გაიგე გიო ეხლა შენ წარმოვიდგენ. გვერდზე დეპუტატები უზიან და ბიჭო. აუ? გუი მე რა თითქოს გიორგი წავიკითხე კიდევ რა. გაიგე გიო. ო. და დაგინახე ახსენები ვინ არა? ეგრევე ეუბნები, გასტყორცნე ბიჭო, მიდი ჩემ. აუ ეს ვიღაცა. გვესაჭიროება ჭამა ეხლა ირაკლი. გაიგე ძმაო? კიდე რამდენია მერე და? აქ კუთხეში არ არის კაი პუნქტი შენ რო იცოდი. კუთხეში პასტა თუ მაინდა თუ გამოსტყორცნავს იო. აბა რა გააკეთე ეხლა? ავაცილე. აა ეხლა ინექ შეგჭამს უყურე? მაშინ. პიმ პამ პუმ უყურე? ვარიანტი არ არის. მოგდევს შური შური გუნი შური გუნი მოგდევდა. შური გური მური მური. ამას რა, მოდი აქ, აბა მოდი, მოდი რა შეგ. აგე მოვიდა, აჰა მიდი, მიდი, გაჩერდი ძმაო, მიდი. არა, მე წითელს მივდევდი განა მაგასაც. მიდი ძმაო, გაუჩერდით. მე მარტო წითელს მივდევდი ძმაო. რატო ჭედავ შენ? დოჯ რა ხდება ძმაო? როგორ არის სიტუაცია? დოჯი კი არა დოგ. თუ დოგ რავე რაც. დოჯი. აუ რა კაცი დოჯი. რუსია მოდი აქ შენი. ვინ აყვირის რა? ჩაბო ახსის თუ რა მოუვლით? ეგ გინდა ძმა მას გავიცემ. ვაიმე ჩემი საგიჟეთია ისპანეთში რა. აა ჩემი გაგაგიჟებს ეს ხალხი. ძე ირო. აა. ვერ გავალ თატობათში მიდი რა, მიდი, მე მაგ პონტში ვზივარ, ხო გახვიდე თუ რა გავდგები და წავალ თვითონ. გაიგე? შენ ინდი მაგისგან რა გინდა ეხლა და მაგას არც დავდებ ძმაო. ცხოვრება ცოცხალი ვარ უხარია და რა. მე ძმაო ჩემთვის ოი. ოი. შეერთდი, თორე დაგერხა გიო. დაგერხა ძმა. ე გეი მომდევს ბიჭო, მის გაიო ფუშე. მოდი აქ ბიჭო. გეია ბიჭო, მის გეიო? ე რავი ეგრეა წერია და მაგის ბაბოც. მის გაი. შენი. რაღა გინდა? ეს ვინ არის? აი კადა. რაო საძმო. აუ მე შეჭამე ის რომ მაგარა გარბოდა ეს პატარა რა რა კაცი იყო? ძალიან მაგარი რო. დე აქ. არმენია, არმენია, პრუტ, ეგ რა პრუტ. უი ჩვენი მაგას თავის სახელი ქვია პრუტ. შეგიჭამა ბიჭო. გიო. მაშ. გაერთიანდით, შეგიჭამათ. ეხლა უყურე ირაკლი დამოკვირდი. ნახე აქ რა უნდა გავაჩალიჩო. ვერც ვერაფერი ვერ გააჩალიჩებ. ამას ნახე ეხლა. რა ცნცნ. აგე მოვიდა, დაგერხა. მოდი პატარა. მოდი რა, ხო ვიცი რომ ვერ შემჭამა რა, დავაი რა ეხლა აქედან. ბიჭო, რატო ვერ შეჭამე? ვერ შემჭამს, იმიტომ რომ ჩემი ტოლა. აუ, მიდი, მიდი! პიმ-პამ! არა, რა, ცნცნ, მოდი, მოდი, მოდი. არა, აქეთ წამოდი, ბიჭო. აქეთ კი წამოდი, ის შეძველო. ეს იყო რომ შემჭამი წავ. რა ფუნქციონები რა კაცი იყო ჩემი. ამას უყურე ახლა რა ნაგლია ე, გვერდზე რო დამდევს. ეს კადა გახსოვს? კადა. არ გინდა, არ გინდა, არ როგორ არ მინდა ძმაო? არა, არ გასყორცნო თქო, არ გინდა. აა. არ აღებს უბრალოდ თორე ხო? ბიჭო, ტოპატში უნდა შევიდეთ, ძმაო. კრეკი არ არის. რამდენი ქულა გინდა ტოპატში რო შეხვიდე? რუსიაში ჭამე მიდი რა, ერთი დაეხვისტე რა. რა თქმა უნდა, ძმაო. მიდი რა ერთი პუტინს იმენა სახე ვაცალო. ო. სიმპათია ახლა. პუტინს ახლა ნერვოზი უნდა დავმართო, ძმაო. ბ აგერ რა პატარაა, ხედავ? ბ ბ ბ ბ ბ დერპი არის მეათე ადგილას რა. დელ პიერო. ო ვიდა რუსია ბიჭო, სად რატო იხევ უკან? მიდი ბიჭო დაუპირისპირე. მე არ არის რუსეთი, წითელი რუსია. ჩემზე დიდი თუ არ აზრი რა აქვს? ჩემზე დიდი თუ არ აზრი აქვს ხა მიდი და აი რა. პუტინი აა სს ეგ არ გვინდა. იქ იქ ძალიან ძნელი. ბიჭო, ისე ეს ის არის. დერპო, აბა ეგ ნახე სად არის ვაფშე. ნა? დერპო თუ რა. ე ირაკლი, ირაკლი. არ გინდა, არ გინდა, არ გასტყორცნო, არ გინდა. არ გინდა ბიჭო, მაგის გვერდზე. ზემოთ წავიდა, თორე მაგას სახეს ავაცალე. მაგის გვერდზე გონო დაისაქნა თუ დაიშალა. გაიგე? 918 ქულაზე ვარ ძმაო, ეგრე კი არ არის. რუსია, მოდე. უკან წადი. აი ეგრე ბიჭო. ეხლა რო გავიყვა მას მაინც ვერ შევჭამ, შანსი არ არის. არ გინდა, არა. იმიტომ ორი მაქვს ხელაბურთი მექნება. გაიგე? 500-500-ზე გაიყოფა, ასე რო აზრი არა აქვს. დაგერხება მერე არა გიო. აბა ქულები სადა გაქვს? მაგედავლა, სკორე. ბიჭო შენ რა გიჟი ხარ? არ გინდა, არ გინდა, არა, დამიჯერე. არ მინდა და წავიდეთ ზემოთ მაშინ. არ გინდა. შეჭმა მინდა თორე უკვე აღარ მოიმატება მერე. აღარ გავიჯდები, უეჭველი რამე უნდა შევჭამ. ეხლა ამაზე გავრისკავდი, მაგრამ არ გინდა ბიჭო, რო გაიყვები მერე რა ქვია, იმის არ გინდა. მოდი ნახოთ. აგე? ე? მოასწრო მაინც ბიჭო. მაინც შეხვდა პატარა ეს. 1114 ქულა გაქვს. გაქვს. წენ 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 შეერთდი, შეერთდი გირჩევნია. ბიჭო, ვერა ვერთდები, ვერა. თვითონ დრო უნდა გავიდეს. ეხლა ამას უყურე. მიდი, მიდი ლომო, მიდი ლომო. გავიყავით მე და იმ ტიპმა. აუ რუსია იმენა გაანადგურეთ. იმენა გავწეწეთ. აა ჩემი. არა, მალადეც თო, ნახე რა მაგრა ახვედი, ე. რა თქმა უნდა, ძმაო, ტოპატში მინდა შესვლა, ეგრე კი არ არის. მოდი, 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 მოდი ჩემთან. მოდი, მოდი პატარა ბიჭო. მოდი, ჰა, გაერთიანდი რა ძმაო რა. აუ ეგ დებილობაა, შენ მე შეგეძლოს რო გაერთიანო რა. აა, შენ ვერ შეძლებ ძმაო, თვითონ უნდა საკმარისი უნდა შეჭამო რომ გაერთიანდეს. თუ არა არ ერთიანდება. გაიგე? ზევით არა, ქვევით წამოდი ისე, ქვევით. აი ახლა ერთიანდება, გე? ესე შევტანოთ ესე. ეგ არის. პიმ პამ პუმ. ვერ გადა აი ვიცი. რატო ვერ გადავდივარ ტოპატში ირაკლი? რატო ე? 2000 გინდა ალბათ ქულა? არ ვიცი. ეს ვიღა არის? ეგ რო შეჭამო ჯადვალი გადახვალ იმედი ეგ აი. ეგ იასი შურიკა. შური მური რო შეჭამო ჯერ აა ეს. შური მური გინდა, შური მური გიო. მიდი, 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 მიდი. ამის გვირთი არც გავიყავ. დაბლა რაღაც ჩეპეებია, დაბლა, დაბლა, დაბლა წადი, დაბლა წადი. ე, ტოპატში ვარ! ირაკლი. აა 9-ში ბიჭო რა ტოპ 9-ში. ტოპ 9-ში. აა ეხლა 10-ში. აქ რა ხდება აქ რა მიდი, მიდი, და დაბლა რაღაც გაყოფო, გაყოფა და მთელი შინაურობა და გაგებანია ეს აქ რაღაც. მაგას ვერ შეჭამ. და რაზე გაიყო ის ვაფშე? ახლა მაგის გულთი გავიყო ბრეკში ვჭამო? პროსტა უხარია რა. რვაში ირაკლი. ე, შეიძლება აქ ხუმრობ-ხუმრობაში პირველზეც გავიდე. რვაში ხარ. რა გინდა ძმაო, როგორც ცოტა ხშირად არ თამაშობ და პროფესიონალი არა ვარ? პროფესიონალი ხარ, მაგრამ. როგორია იკა? აღიარე ძმაო, მაღიარე. შენგან მაგას არ მოველოდი, ბიჭო. გაიგე ჩემი ძმა? მასტერა შეჭამე ერთი რა, ერთი რის მასტერია, გავსინჯოთ ერთი რის მასტერი არის. აიცა ბიჭო, ეხლა აქ ორჯერ უნდა დაფიქრდე და ისე უნდა გაიყო, თორე. ლეველი. გაიგე ძმა. კი. აი ხო გითხარი, პუტინი გეთამაშა. პუტინი ძმა. აუ ჩემი, იმენა მკითხავად უნდა ვიმუშაო. ეს არა, არ გინდა, არ გინდა, არა, დაიცადე. ოიტყო მეთქი, მაგრამ. არ გინდა დაიცადე. პა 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 ტოპატში რვა პიმ პა ვიღაცა გეთამაშება რა, ხან რვაში ხარ, ხან ცხრაში ხარ ძმაო. ვინა ბედავს მაგას რომ ეთამაშოს? ფური ბედავს, ფური. იქიდან რაღაც ძალიან დიდი რაღაცა მოდის, ეგრევე ეტყობა ირაკლი. იმა დაადოს ერთი ვსიო, ჩათვალე შეგჭამა ძმა. კი, მე იმენა ვერ შეგჭამს. რას ვერ აბა შეხედე ბიჭო. ვერ შეგჭამს. ეხლა რო გაიყვეს ეგ ვერა, იმიტომ რომ ნახე. გამორიცხულია. სასწრაფოდ მინდა ჭამა ირაკლი. უი, იმასაც მოგდე, მოსდევ. მოიცა. აა ვერ შეჭამ, ვერა. არ ისექნა, არ გაიგე. და ეხლა ეს თუ კუთხეში მივიმწყვდია ირაკლი, ჩათვალე ჩემია. მიდი, ძალიან ბევრს მიიწვდებ შენ. მიდი. ჩათვალე ჩემია თუ მივიტყუე. მიდი გიო. აა თუ მივიტყუე. ვერ მივიტყუე. კედლისკენ მიდის, კარგია. მიეტყუე, მიდი, მაგას გაყევი. კედლისკენ მიდის, თენ ცე. მიდი. ეხლა ის თუ შეჭამა ვერე უკვე ვეღარ შევჭამ. აა, ზეით წავიდა. აა, მწვანეს არ შეეხო, მწვანეს არ შეეხო. არა, ზეით წავიდა. შენ თუ მოგიწვდეს ეხლა კედლისკენ ახა. აა, შენი ნახე რა მესროლა, ხედა. ვინ გესროლა? ამან. რო გამხეთქოს. აი შენი. აი ეგენი შეიძლება რომ გესროლოს რა. რავი ისროლა და. არა და შენც როგორ გაიქანე ეხლა, ავიღოვო. მე ის მეგონა მეთქი. შენც კაი მეთქი ჩემთან ძმაკაცობა. შენც კაი მეძებარი ხარ რა. ეხლა უყურე ირაკლი დააკვირდი ამას დააკვირდი. მერე თავი დაანებე. არ გინდა, არ გინდა. ადი აქ რა მჭირდება შენი საჭმელი ბიჭო. არ გინდა რა მე. პუტინ მოდი აქ ბიჭო. შენთან რაღაც პატარა სალაპარაკო. მოდი შენი ნაუჭები უნდა შევჭამოთ, მოდი აქ შენი. ოკეი. ამის მერე აღარ გამოგეკიდე ისო მაგარი კაცი რა. გეუბნები ე, ტოპ 6 ძმაო. გეუბნები კითხვათ უნდა ვიმუშაო გიო. გაიგე? გეუბნები კითხვათ უნდა ვიმუშაო, გაიგე? შენ ნაუჭი მე შევჭამოთ მოდი, გაიგე? მან ეგრევე შეჭამა ეგრე, სრაზუ გაიგდო ეგრევე. რა გინდა ძო, ტოპ 6-მდე მივედით. 6 ნიველამდე. მიდი, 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 ეგ უნდა შეჭამ, მიდი, ეგ უნდა შეჭამ, მიდი. მაგას აუ უნდა გაერთიანდე ბიჭო და ჩათვალე შეჭამ. მიდი შეჭამ. ცაცაბული მომენტია ირაკლი. შეჭამე ეგა ბიჭო. ცაცაბული მომენტი მაქვს, ცაცაბული. მიდი, მიდი, მიდი. საღო! მე ძმაო შეცდომებს არ ვპატი, ჩემო ლამაზო. ხო გაერთიანდე გიო. ის გერმანიას რაღა უნდა, გერმანია თუ ბელგია თუ რა არის. შენ გაერთიანდი რა გჭირდა. ნიკი, მოდი აქ ნიცკ. მაგას შეგიჭამს ისა ე? არა, განგდესაც კი ვერ გამიბედავს ბიჭო. ახლა ნახე, ახლა ნახე რა მხელა გახდები. რა ნახე. კაი, ძენ ძენ. საღო, ტოპ 4. ძმაო, ე. როგორია? 4 4 5 4-სა და 5-ს ეთამაშები რა. 4-5-ში ვარ. ამას რაღა ფინლანდია. პირველ ადგილზე ძალიან ვიღაცა დიდი ტიპია რა. ერთი რო მე ეგეთი რაღაც კიდევ შეჭამო, ჩათვალე ძმაო ტოპ 3-ში ხარ უეჭველი. დაჟე ტოპ 4-ში. გაიგე გიო? კი, მაგრამ ამას ვერ შეჭამ. არ გინდა ეგ 1928 იმაზე ვარ, ქულაზე ირაკლი, წარმოგიდგენია შენ ეს? რა, ერთი შეჭმა და ვსიო, 2000-ზე ახვალ ვაჩდი. ეს ვინ არის აბა ერთი ჩაუაროთ გვერდზე. არის არა, პატარების გულიზე არის საქმე. არა, რაც პატარები არა, ისეთი რომ ცოტა ჩიჩია ქონდეს რა. ხო რა, ცოტა ქულა მოგიმატოს, რომ ტოპში მაღლა ახვიდე რა. ერთი რო გასკდეს და ისაქნა ასე რომ 4-4-სა და 5-ს ეთამაშები რა. კი, ვიღაც, აი მაგალითად აი შვედეთი. ეგ ღირს, მაო. ამის გულისთვის შევწუხდებოდი ძმაო, არ არის პრობლემა. ეგ ღირს, მაგალითად. მაგრამ მიხვდა და ეგრევე მოიხია. ჰეის გულითი არც გავიყვები ძმაო. არ გინდა ჰეი არ არის. პატარები როგორ დაგდებენ ახლა ლიფსიტები როგორ დაგდებენ ლიფსიტები. ამას შეხედე ბიჭო. აქ რა ხდება? ე. მაგას დაბალი შეყევი, აუ ბიჭო ბიჭო. საღოლ! საღოლ ბიჭო. სამში ვარ იკა. სამში ვარ ძმაო. ეს რა იყო ბიჭო? აა როგორი იყო ძმაო? გიჟი ხარ ჩემი გეუბნები და დაიჯერე რა. არა ეს უყურე პატარებს ე. ედი. მოდი აქ პრო. გამიმტკიცე რომ პრო ხარ, მოდი აქ ჩემი. მიდი. აუ ეხლა მთავარია გავერთიანდე რა. სამში ვარ. ეხლა თუ დიდმა დაგინახა გიო, ზიო. ჩათვალე ეს აღარა გაქვს. დიდმა თუ დაგინახა ძმა. ეგ Facebook-ი, Facebook-ი ჩვენი ძმაკაცია, არ იყოს ეგრე. მესამეში ვარ. არ მე მარტო ტოპ 10-ში მინდოდა, მეტში არ მინდოდა. მე ათი ორი კაცი გისწრებს რა. აი ესე ბრო არის. აქ ეს მაღალი თავია მგონი. ერთი გაერთიანება მინდა. აქ რა სასწავია ბიჭო. ოთხში ვარ. ბიჭო აქ აქ ძალიან ისე დიჯენია უკვე, გიო, გიო. არა. ეს მეორე ბურთი არ შეგიჭამოთ თორე. სლოვაკეთი რაღაც ძალიან ისეთ ბომში დადის. აუ, არ გაჭედო. სად გაჭედა ბიჭო, ღადაო? ბიჭო, ეს წითელი ბურთი დამდევს. გაიგე? უნდა გაერთიანდეთ თქო და აბა. ვერთიანდები იკა. იკა ვერთიანდები იკა. მიდი ლომო. ცან ცან მოდი აქ ბიჭო. მოდი მეთქი. შეხედე ნახე. ნახე ეხმარება, შეხედე შენი. ღადაო. ფუ რა ლოლები არიან თო. ეგეთ თამაში რა თამაშია ძმაო. კლი შენ ნახე არავინ არ გეხმარება და სადამდე ახვედი. ღადაო ბიჭო როგორ ეხმარებიან? ამათი. ეგ უკვე ნობი ხარ ძმაო. ჩემ თვალში ნობი ხარ რა, გინდა ჩემ ჭამო მაინც მოგებული მაქვს. იასნია ძმაო. უსა მოდი ძმა. უსა გაიუსა. გაისუსა. უსა გაისუსა. თუ რა ლოლი იყო ჩემ. აზრი არ აქვს რა, ვერც შეგჭამს მე მგონი. და აი რა ქენი ხლა? აუ ტროლი უნდა შემეჩამა, ტროლი. ეხლა ასე დაგერხ. ტრეველ. არა ძმაო, ეგრეც ნუ იტყვი. უნდა იყო ცხოვრებაში უნდა იყო პოზიტიური ირაკლი. ნო, პოზიტიური. ნეგატიური არ უნდა იყო. და გაჯიდება ეხლა ულვაშეს შევჭამ. აუ რა გააკეთე რო. ეგ არაფერი. ჩემ თვალში ხარ ნობი ხარ. ირაკლი. მე ხო იცი, მე შვიდი ადგილზე გადმოვედი. ფუ. გეუნებოდი ბიჭო. ბიჭო ხო და მაგიტო გეუნები ჭამა მინდა, თუ არ შევჭამე, ვეღარ ავიწევ წინ. გაიგე? აი იმის შეჭმა მინდოდა. მე ეს არ რას გაიყავი თო. მოდი რა, გადაგსაზვრა, რა ძმა. მოდი, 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 მოდი! მოდი ცუმცულ. როგორ ე? აი მე მაგა, კაი. კაი არ. დაუბრუნე მოდი, აი რო დაუბრუნე უფრო მერე ყველამ თავისი იმით უნდა იშოვოს. ეგრე ჯგუფები და რამე რა პონტია, ძმაო. იმას უყურე. ვის? მინდა ბუხ თავის პონტში მიდის ძმაო, სულ კიდე. მაგ ბუხს რა გაუჭედა დაჟე კლიენტსა, ძმაო, აი. ძა ძა გაუ გაერთიანდით, ო. ους, მოდი რა. აუ ეს. რაო? კოკა. კოკა-კოლა. ვაიმე მე კოკა, კოლა არის მესამე ადგილას. ნუ მაგის კოკა-კოლა და ახ, ჩემი ირაკლი. მე ექვსეზე გადმოვედი ძმაო, ეს ესე არ გამოვა საქმე. ეხლა უკვე დიდი რო ვარ, გაიგე, შორს აღარ ვეღარ ვიყოფი. ამიტომ კარგად უნდა დაფიქრდე და ისე უნდა გაიგოთ. უკვე რომ მოგიახლოვდებიან, მერე უნდა ისაქნა რა. ეხლა მაგალითად მაგას ვერ მიწუდება. ვერანაირად ჩანსი არ არის. ერთი რა შეიძლება გააკეთო, იცი? მოიტყუო. მოდი. არ უნდა შენი პატარა ბურთი არ უნდა ძმაო რა გინდა. შეიძლება მოიტყუო. გაიგე? მაგრამ არ გინდა რა. ემებს რო ისა პატარა წერტილებს რო იღებ, ქულები ხო გემატება. კი. ხო, მაგრამ რაღაც დრო რო გადის, მერე უკვე უნდა შეჭამო, თორე უკვე აღარ იზრდები. მიხვდი? ო და რაღაცა ბესტია მოდის. კოკა-კოლა, კოკა-კოლა რა თქმა უნდა შემჭამს თო. რა შეგჭამ, რო გაიყოს, შანსი არა ვერ შეგჭამს. შემჭამს, შემჭამს. ვერ შეგჭამს. გიორგი. აა, ვერ ხო. ეხლა ერთ. რამხელა ბიჭო, 3000 ხარ პაში და რა შეგჭამს? გავე რაღაც პატარა დვიჟენიები მიდის იკა. აქეთ რა ხდება? აი ისუ პირველი შეგჭამს ძმაო. ის რა თქმა უნდა. ის თავისუფლად. მაგრამ როგორც კოკა-კოლა ვერ შეგჭამს, ვერც მეოთხე ვერ შეგჭამს. აი მეორე და პირველი კი. რა. არ გინდა, არ გინდა, ცოტა ისეთი რომ ღირდეს რა. თან ეს მინდა რომ ვითომ ამას არ მივდო რა, ისეთ პონტში, გაიგე? ისეთი რომ ღირდეს რა ძმაო რა. მაგას ვერა. აქ არ გაიყვა. ო, ერთიანდება, ერთი გაყოფილი ყოფილა ბიჭო. მანდ არ გაიყვა არანაირად. გაყოფილი ყოფილა. მე მეგონა ერთი იყო. ბოსნია. გავიყო ბოსნიაში არ გინდა ბიჭო. აი მაგის მაღლა შეიძლება. მაგის მაღლა რო. არც მაგის მაღლა არც მაგის დაბლა, ცოტა დიდი რა. აქამდე მიხვედი ბიჭო რა უნდა გაიყო დაიცადე. წამოწ ეგ იქ კი. ცოტა ვეღარ დავოთხე. ესა? ნახე ერთმანეთს ეხმარებიან ბიჭო, შეხედე. ახლა მიდი. ვერა, ვერ მივწვდები. მოიცა. არა, აღარ ისე, აღარ არის, აღარ. არა, ეხლა უყურე ბიჭო, ე. როგორია გრუპაობა? მოდით ჩემთან ცუნცულ. მიდი. მოდი ცუნცულ, მოდი. მიდი გიო. აა, როგორია, აა? კაია გრუპში თამაში ბიჭო? მოგვწონს არა გრუპში თამაში, ჰა? მიდი გიო, მაგასაც შეეჭამ, მიდი ლომო. შენი. გასტყორცნე ახლა, რაღაც უცდი. აჰა, მოდი. რა გინდა? კიდე კაი, თორე უკვე. აა, ეხლა კიდე თუ გინდა მერე დაბრუნდე გრუპში მეთამაშე. 3398 მესამე ადგილი. საღოლ. მოვიდა ბიჭები და გრუპში უბერავენ და რამე სიყვარული და გაგება. შენ უკან დაბრუნდი ძმა იქ რამე სერიოზული არ შეგხვდეს ყოველ შემთხვევაში. სიფათი არ აღა ვიღა უნდა შემხვდეს. სიფათი არ გახივოს. რა პონტში გაჩერდა ეგ? აუ კლიენტებს გაღა ბენზინი უთავდებათო, აპარკინგებენ ეგრე ბიჭე. მესამე, ვახ ჩემი, ვახ ჩემი. მეორე გიო. მეორეზე ვარ? იმენა გიჟი. გადაობტო. გიჟი ხარ, იმენა გადარეული ხარ. იმენა აგარიოს მომთუნიერებელი ხარ იმენა ძმაო. აუ, რა რო შეხართო? აუ, გამბელ? უნდა ისა ქნა აი რომ შევერთდე ძმაო. აგარიოს მომთუნიერებელი უნდა. ვიღაცას კიდე გავუიას, მაგა ის რო არის ე? არა, თურქი არ არის. ლეო თუ ვიღაცა. თურქი არ არის, თურქიას ერთი. აა. აა. ცოტა ჭიჭია. უსა რავი, უსა ვა. მეხიკო. მეხიკო ჰი. აგვაკატე, aquí hay tomate. აუ ეგრე ლაპარაკობ მეხიკოელები. ჩინა არ არის, ჩინა, ჩინა. ჩინა, ჩინეთი არ არის. მიდი გიო. აი ის ნახე რა რას უჩმახებს იმას ე? შეჭმა უნდა და ერთიც ქნა. შედი ჰა. ბიჭო მე ექვსეზე რატო გადავ? მეექვსეზე როგორ გადამოხვედი რა ე? აა. რა გინდა ძმაო მესამემდე დაჟე მეორემდეც მიხვედი. მეტი რა გინდა კაი ძმა. არ აქნა, არა დამიჯერე. არა მაგას არც უშვებ ძმაო, აი ჩაპარკინგებული იყო ერთი ტიპი და. კაი, ეხლა იცი როგორ უნდა დაფიქრდე და ისე უნდა ისაქნა გიო. აი იქ კი მიდის ერთი ყვითელი, გაიგე? აი თქვა მე კოკა-კოლაზე ღირს. არა, არა. ეგ არა. მაგ კოკა-კოლაზე ღირს მაგალითად ძმაო. აი, კოკა-კოლა. კოკა-კოლა, შაკა-კოლა. ბიჭო, ესენი ერთად არიან, შეხედე? ხედავ? მეოთხე და მეორე. იასნია. ერთად არიან. კი, გეთანხმები. მაგალითად თუ მოგვხვდი, მაგრამ გაგწეწავენ გიო. კი. მაგრამ მოვიდნენ ძმაო, მე სუფთად ვთამაშობ. უსა მე რა, უსა ვაფშე არ არის შესული. უსა მუსა, მოდი აქ ბიჭო. უსა რას უსვა? აა ბიჭო, რას უსვი ბიჭო? ეს ნახე რა პონტში დაასვა. ო რამდენად არ დაყოფილი? იმენა კლიენტი ღადაობს ბიჭო. ეს კიდევ უკან მისდევს უყურე, უყურე. შეაჩვენა უყურე, დინ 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 ისე კაიფება. აუ ან მაგდენად როგორ გაიყო ბიჭო მას გა. აუ, სლოვაკია, მე და შენ ძალიან ბევრჯერ შეხვდით უკვე ერთმანეთს და რავი. ცოტა დასაფიქრებელი მომენტი ხო არ არის? ვერ მივწვდები არა? მიდი. მაგრამ მივწვდი. აი მე ბიჭო, აი ერთი უნდა გითხრა რა, იმენა გიჟი ხარ რა. ხო, გიჟი და გიჟი ხარ. გიჟების მბრძანებელი ხარ რა. აი ბიჭო, ის ამ ექვსზე. გიო, ეგეთი შეურაცხყოფა არ არის. გიჟების მბრძანებელი შევით. ეს გიჟა მე უფრო გიჟი ვარ. შენ წავედი გიჟების მბრძანებელი უფრო რა იქნება ე? აი მე ნედ. კი რა. ეს შეგჭამს წამოდი აქეთ. აქეთ წამოდი. იქით აღარ არის რუკა და სადღაც შეგჭამს ბიჭო, დაგერხა. უერჭველი შეგჭამს. ეხლა უყურე. თუ არ შემჭამა მაგარი ლოლი იქნება. ჩემ თვალში პრო არ იქნება ძმაო. შეგჭამს. დაჟე ეხლა რო გამოსტყორც ამას შეგჭამს, შენც შეგჭამს. კი, შეუძელია. მაგრამ რო გამოსტყორც ეს გაიგე? შეიძლება ვერ შემჭამოს. იმიტომ რომ მე ამას შევჭამ ეხლა აქ. შეხედე, და ძალიან ბოლო მომენტი, კომენტარებში დაჭერეთ, შემწავ თუ ვერ შემჭამს. შეგჭამს. ეს შეგჭამს, თუ გამოყვა შეგჭამს. ჰა? შეგჭამს. შემჭამს არა იყო. შეგჭამს. უნდა შეერთდე ბიჭო, დაურ სად დაგაჯდა ტო. ვერა, ცნ. აჩ. არა და მიდი, მიდი, ბიჭო, მე ერთი რო შეერთდები ხოლმე, რავი რა, მოვისუნთქავ ხოლმე რა. მეხუთეზე ბიჭო. აჩ. კვაკოლამ გამასწორა. ბიჭო, ერთად არიან თორე ეგრე სწრაფ-სწრაფად როგორ ადიან? გრუპში თამაშობენ ზოგი რა. ხო ნახია რა. უჰუ, ერთი. აბა აქეთ რა ხდება ლომებო? აქეთ რა ხდება სასტავ? ბიჭო, იქით კუთხეში უნდა მოვიმწყდიო, ეგ აი ეგ სასტავი თორე ესე. აა ეს ყვითელი ის რო არის მაგარი დიდია ტო. ვერ მოიმწყდ. ა? ეხმარება იმას რო იცოდე. ფრთხი გამოდი აქეთ. ამ მწვანეს გესვრიან და ვაფშე გაიგო. ხო? კი, გამოდი აქეთ. მაგ მწვანე იმებს მოეცალე. აქ აქ გაქვიზნა, ეს ვინ არის აბა კოკაკოლა. კოკაკოლა. კოკაკოლა დიდია რაც ვქვა ერთი. ახი რა მხელაა. მაგი ნერვები არა მაქვს მე კოკაკოლას. ზამზე წავიდეთ. ჩვენ ფანტა დაიწერე ძმაო. პეფსი კოლა უნდა დავიწერო. პეფსი გიყვარს? ფს გიყვარს ბიჭო? პეფსი გიყვარს? არ მიყვარს. თურქია. სანიკ, რა ხდება აბა მე და შენ ხა გვარ მოვილაპარაკოთ. მოდი ჩემს. შეეხე რა დაბა ის არის, საცუდავი სახლი აქ რა გინდა თავიდან. აგე ის რა ქვია? ის რა იქნა ის? რო დამდევდა პუტინი ვაფშე გავიდა ძმაო. წეღარ რო დამდევდა რა იქნა? რა ვიცი რა იქნა რა. აქეთ კუთხეში ახლა ნახე. კოკაკოლა. ამას შეჭამა. წან წან ეხმარება. მოდი აქ ბიჭო. ეხმარება ბიჭო წადი იქით. შეხედე ღადაო ბიჭო. კლიენტები იმენა აი ობჭა ნობები არიან თო. მაგარი შენც მოვას, ძალიან მაგარი. რა ნობები არიან ჩემი კლიენტები. იმიტომ არიან მერე პირველად და მეორე ადგილებზე რო გადიან. წერან წერან. აი ეს უნდა ითამაშო სუფთად, ძმაო. ეხლა კი იმას ვიზარდი, მაგრამ აუ აქ რა მიდის ბიჭო, ჩეკეები იცი. ნახე აქ რა იმას შვებიან. ნახე ერთმანეთს როგორ უყურე იმას. გიო, მწვანეს გამოშორდი. ერთმანეთს როგორ აჭამებენ იმათ. მწვანეს გამოშორდი, გეუბნები. ახლა გავეტევი მარტო ძმაო. დაიშლები. ხელაც კი არა ვარო. აა თუ გესროლეს გაიგე მწვანე და მერე ნახავ თუ გაეტევი. დაგშლიან ბიჭო. რა გინდა მიდივარ აქ ძმაო. თურქია დაგდევს. ბიჭო, დოგი არ ვიღაც უნდა მეცხრეზე გადმოვედი ნახე ჩემი რა. აი გეირო. ძალიან ისეთი პუნქტია რა ძმაო რა. ლუკმა გინდა რა. კი. მიდი, მიდი. რაღაც ელოდები, არა? საღოლ ეგრე რა. მეხუთეზე ვარ უცბად. მოდი, შემდეგი. შემდეგი. ეხლა უნდა იარო ისე რომ დიდებმა არ დაგინახონ. გიო. ხო, აქ უნდა ვიტრიალო რა, რო შევერთდე თორე. ცუდად არის სადაც ერთი ნახე როგორ აგვისე შეხედე. ხო. სულ ათეთრებს იმას. ეგრე სად სამ წამში ეგრე რაღაც უერთდება რა თუ არა რა სამ წამში. სადაც ხუთ წუთი მაინც უნდა. რა? ხუთი წუთი. დიდი რო ხარ ძმაო, ეხლა ძნელი. და პატარა მალე ხო? პატარა მალე უცბად, რა პიმ-პამ. მაგრამ უკვე დიდ უჭირს. რა პატარები დადიან რა არის ჯერ? მეხუთეზე. აგე. მე მას ვაფშე დაეხა. მეხუთეზე ვარ. სანიკ. ვახ, სანიკია პირველ ადგილზე. აბა აქეთ პატარა რამე, ჩემი ლუკმა არის, ჩემი წილი რამე. მეხუთეზე. სუსუბერი რომელზე ვიყავი? მესამეზე, არა? მესამე მეორე. ვიყავი მეორეზეც? აბა რა, როგორც ერთი წუთიც არ იყავი. მაგრამ ხო ვიყავი? ახვედი ჩამოხვედი უცებ რა. ხო ვიყავი? კი. მთავარი ეგ არის ძმაო. აა ბიჭო, რა ზადნი მიეცი, ჩემი მოდი უკო. ხო ერთიანდი ძმა მიდი. ის რა ხდება? იქ რას აკეთებენ იქ? რა არეულობას აწყობენ? ზევით წადი, ზევით იქით წადი. აქეთ? ხო. მარჯვნივ წადი, მანდ კი გერჩევნია. მიდი. მანდ კი გერჩევნი. მანდ ისეთი რაღაც ჩეპეები ხდება, რომ მაგრამ მწვანე იმებს გამოცედი, თორე უჰუ მეშვიდეზე ვარ ბიჭო. მეექვსე, მეშვიდე რა. მაგრამ იცოდე რომ ერთი დიდი ვიღაცა დაიშლება და რო გადაყოლა პავ კაროჩე შეთვალებს, იო რა, ეგრევე პირველზე ვარ. დარხეული აქ ეგრევე. ისე ნახე როგორ ბრძოლებენ. მე ვარ მეშვიდე, მეხუთე, მეექვსე. ანუ ეგ იმას ნიშნავს, რომ ნიამ ნიამ ნია. და უშვა მათ, არა. კაი ბიჭო, რა თავი დაანება დაუშვა კაცო. აგე დაბლა მერე რეები არიან, გახედი. წავა მაშინ, ჩვენ ესე ჩავიაროთ. ბოსნია. აბა, აა ეს ტიპია რა. რა უხერხული სიტყვა აქვს ბოსნია. აქ რა ხდება დო? მიდი, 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 მიდი. ვერ მივწვდებით. არგი, ეგ აი შენს კი რო არ, შენს კი რო არ ეგ. მოდი ჯამე. არ უნდა ძმაო კაცო და რა გინდა. მე მერვეზე ხარ რა გიო რა. ეხლა უკვე აქეთ რა ხდება, რა ხდება? ო, გიო, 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 დაბლა რაღაც ცუდი პონტია. მიდი, მაგას შეჭამ, მაგას შეჭამ. არა, მოდი დავანებოთ, წამოქეთ. შეხედე. ხედავ? გადაუარა. გადაო, ბიჭო, აბა იქ თამაშია? ეგ არ არის თამაში, ძმაო. თუ ეგეთი თამაში გინდა, შედი გრუპში ითამაშე. ვიცი. რუჟები არიან ზოგი. იმით არიან აგა იმეებზე. პირველ და მეორეებზე. აა. უნდა ითამაშონ სუფთა ძმაო, მე თუ მკითხა. თუ გრუპში თამაში გინდა ძმაო, არის გრუპი სათახებით, შედი და გრუპში ითამაშე. ვინ გიშლის? ეს ვიღა არა, მომღიმარი სახელი არის. მე რა. მეხუთე, ტერე ტერე ელ მეხორ. შეიძლება ითქვას, რომ გასკდი რომო? გასკდა კვახი. ქ არ გინდა ჩვენ? ვა ბიჭო, ვა ბიჭო. ცოტა ისეთი რამე გვჭირდება ირაკლი, რაც მოდი, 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 მოდი. ახი ამათ. ეგ მოიმწყვდე, მოიმწყვდე ხა. გაქვს შანსი რომ მოიმწყვდიო, მიდი. ეს. ელ მეხორ არა, მეორე. მეორე, მიდი, მიდი. აგე გამექცა. მიდი. რა რა არაფერი. ე. უყურე, დაგვირ. ეგრე უბრალოდ მაინც არ ექნება რა. მიდი, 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 მიდი. აღარ გაიყო, აღარ. არა, დო, რა უნდა გავიყო დო. ეხლა ნახე, შარი ხერი რა მიქცეს. აა, პრო ისინი ერთად არიან. აგე მიდი, მიდი ბიჭო, დაბლა, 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 დაბლა. კუთხეში, კუთხეში. კუთხეში არა, ისე, ისე, ისე. შენია ბიჭო, შენია. ამათ შეხედე ბიჭო. დაბრუნდი, დაბრუნდი უკან, შეგჭამენ. უკან, всё, რუკა იქით უკვე ვეღარ გავალ. მაგარი არა, მაგარი ისეთი 3529 ძმაო. ისეთი თამაში მიდის რა მაგარი გიჟური. მე მესამე ადგილზე ხარ ბიჭო. ო, აქ ცოტა გაჭედილში ვართ იკა. უნდა შეერთდე როგორღაც. უნდა შევერთდე კიდეც და უნდა აქედან მოვიხიო. აი ბუში შეჭამე რა. წამოდით აქეთ. თუ ობამა, თუ ბუში, რა ობამა რაც, რა ბუში. რაღაც მესამეზე ვარ იკა. ბუშია. მიდი გაერთიანდი რა ძმაო რა. ცენტრში უნდა წავიდე მე. ცენტრიდან უნდა ისმოდეს ხმა, ცენტრიდან. ეგენი ერთად არიან. ნო, მომო და ისინი. თუ მონო, მართლა მონო ხარ შენ. პატარებს უყურე, როგორები დარბიან ჩემ. გგ დარჩა და გადავალ მეორეზე. მიდი შეერთდი რა შენი. ცოტა დიდი საჭმელი გვინდა ირო. გაიგე? დიდი საჭმელი გვესაჭიროება. არმენიას შეჭამ? აი ისა იმასთან არის. თან ვერც მიწვდები წავიდა. ბიჭო, შენ მაგ მწვანე იმებს ისე ისავე იმას ვშრები, რომ ვეთამაშები, არა? შენ მოჭრე დაიშლები. ისე ეთამაშე მაგ აბა უკვე დაბლა შეხედე ბიჭო რა არის. წადი მანდიდან, წადი. აი, აბა ეს ვინ არის ე? ეს ვინ არის? შევუაროთ? ორანგიანაო, აი ვიღაც. გიაო, ვიღაცა გია იქ ეთამაშა. არ გინდა ბიჭო. ტო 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 ტო. შეხედე რა შეხე რა სასტავია აქ. ა მეორე გრუპიც ეგ არის. ვინა? ქ აი ეს ქ რო არის მაგათი გრუპი. ეს ვინ არის? აა ჩემი რა. ამას მივდევ და ეხლა მიხვდა რომ მივდევ, გაიგე ძმაო? იკა? მიხვდა თუ ვერ მიხვდა შენი აზრით? გაგექცა და მიხვდა, მაგრამ ბოსნია. აი კი კაი შეწმელია ეხლა ძმაო ბოსნია. კი, მაგრამ მწვანეა იქ. კი, რო არა, არა, წამოაგეთ. მანდაც მწვანეა. რა უბედურობაა რა. ეს გასკდება, გასკდება. გითხარი მოწვა რომ მაგას მივდებდი. მოდი გავხეთქოთ, გინდა? რად გინდა, კაი ეხლა. აა, ო. ე კი, აი ეს მაღლა ყვიდი ბურჯი გავხეთქოთ, განა მე. <laughs> ესენი გისაჭკავებენ აქა ბიჭო. ამას გამოსტყორციან და დაიშლები სულ. ბოსნია იქ რაღაცას ჩაიჩობს. გაიგე? გეუნები, გისა ვერ ეხა. ე გავიყო ვერ შევჭამ ამას ბიჭო. არა, არ გინდა, არა, არა. იქითკენ მიმითრევენ, ხედავ? გეუნები. შენ შემოგივლე ზალაში. <laughs> შენ შემოგივლე ზალაში რა. გიო, მწვანესთან უხარ ახლოს ბიჭო, ვახ ჩიმი. ეგეთი ისა ვარ, გაიგე, ეგ რისკიანი ტიპი ვარ, ხო იცი? რისკიანი ხარ და ეხება ეგ. ერთთან არ მიხვიდე. კაცმა რა გადაუარა ჩემ. რქო სლოვაკია. გო გოგო ჯე ნან. ნუ მაგალითად ჯე უცება რა. აბა, ა? ჩემი აი მენა გეი. ერთი კაი დიდი მინდა იკა. კი, ვაფშე აქ ხალხი აღარ არის ვაფშე. რა პატარები არის და არ გინდა პატარები. წავიდე ძმაო. მე არის ციცქნები. არ გინდა მაგის გულის არის. არა, რა ძნელია. დიდი ქულა არაფერი ძმაო. ე, ეხლა უყურე ირაკლი რა უნდა გავაჩაჩო. წავედი რამე რა. მეთქი იმათ გადავსანსლავდი ძმაო. ხუთზე გადმოვიდა ირაკლი. ესე ძალიან დაძაბული ის არის, ე? რა? გაიგე? სიკვდილ სიცოცხლის იმაზეა ეხლა ეს. აი მე ფას შეჭამ. იმასთან შევცდი ბიჭო, ძალიან დიდი ვარ და დიდად ვერ ვიყოფი. მოდი ლემო. გაიგე? მე მაგას არ გეუნები, არა მეთქი, არა, არა. აი ბოსნიაც კარგა მოზრდილია ძმაო. მაგრამ უნდა ჭამო რა ძმაო, თუ არა. მერე პატარავდები ისევ? არა, არა პატარავდები, მაგრამ ქულები გაკრდება მგონი. თუ ჭამ და ვეღარ იზიდები თუ რაღაცა ეგეთია რა. რავი რაც შენ შეჭამე ისევ ერთ და იგივე ქულაზე ხარ და. ირაკლი? დაგერხ. ეხლა გაერთიანე უცებ უნდა გასტყორცონ და ვსიო. არა, ვერ შეჭამ, ვერა. ვერ შეჭამ. დაგიშლიან მან და სად მიდიხარ? მაგას ვერ შეჭამ. აქეთ წავიდეთ. არა? აი გოგოს თუ შეჭამ აბა ერთი. შენ რას იტყვი? აი, კაცი ეგ არ აღირს რა. მოდი ჭამე. აი, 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 როგორი იყო ბიჭო, ე. რა იყო ეგ ბიჭო რა? გადავედი 33-ზე ბიჭო. მოგდევენ ორნი. მოვიდნენ. შეხედე რა სასტავი გაეწრო ბიჭო, დაგერხა გიო. ე, დამერხა, ეხლა აქ ნახე მერეებს ავწევ. ა? ა? სასტავ. რა ხდება? პატარა შეგიჭამენ, ბიჭო. ვერა. აგე? აუ, აუ, შენი ბაბოც. აი, ტო რა უაზრობაა ეგრე. მეცადე. აგე? გამხეთქა ამის. აგე? აგე? აა! შეხლა რა გინდა ძმა? ხო მაინც მაგარი იყო რა. რადენი მეორემდე ავედით რა. არ უნდა გაიყო მე. მეორემდე ავედით ძმაო. შეიძლება ითქვას რომ მისია შესრულებული რა. შეიძლება რომ ითქვას. ასე რომ მეგობრებო დღეს მე აქ დაგიმშვიდობებით ამით და მომავალში კიდევ ვეცდები პირველ ერთზე მაინც. მაგარი ის ისეთ სასტავი იყო ბიჭო რა. არ უნდა გავყო ეხა გავიყავი იქა და როცა დიდ სასტავში მოხვდი ასე რომ რა გინდა ძმაო მე მარტო მე 10 ტოპში მინდოდა მაგრამ მეორემდე მოვედი მესამე. და ახლა ახალი დაწყებული მაქვს და ეხლა ვთამაშობ. ხმას ნუმცემ. ასე რომ კომენტარებში დაწერეთ ძმებო როგორი იყო. მაგარი ბანძი. და ირაკლი გააჩუმეთ. გადი რა ბიჭო რა. გეუბნები დიდი სასტავი იყო, ეხლა შენ ვიქ გაყოფილიყავი, შეჭამდი მაგათ. ნო? მაგრამ რა ვიცოდი ეხლა მე რო ის რა შევეჭა იქ ზემოთ იყო. რა იცოდი თუ არა მერე გეუნებოდი. იქით გამო. რისთვის გეუნებოდი? ეგ არაფერი. მომავალში პირველ ადგილზეა ვარდი. აუ ვიცი. ასე რომ დღეს აქ დაგემშვიდობებით მეგობრებო, იმედია მომავალ ვიდეოში პირველზე მაინც ავართ. თუ არა მეორეზე მაინც, მესამე ან მეოთხე ან ტოპადში ვიქნებით. ლოლ. ეს არის ყოველთვის ვერ მოიგებ. ახლა პირველ მეორეზეო. ძმაო, მეორემდე ხო ვიყავი? ვის დახმარებით იყავი? აა, კაი რა. ო. აბა ელომება კარგად იყავით. კარგად იყავით და მომავალ ვიდეომდე. დიდი მადლობა ყველას. კარგად იყავით. ჩაო, ჩაო.